ვერიტასის ზამთრის ექიმიანი ძირითადად სინათლე ეწყება, ანუ ესე. ნუ როგორც ის არის. რას ამ ძირითადი ნაწილს ეკავშირება? სტრატეგია მოქმედება საქმე ლაპარაკის ნაცვლად, ეს ცნობილი გამონათქვამია, თუმცა როგორც წესი პოლიტიკოსები ამ ტრიბუნასთან მხოლოდ ლაპარაკობენ. არადა ეფექტური კომუნიკაცია საზოგადოებასთან მნიშვნელოვანია. სიტყვით გამოსვლის ხელოვნება სწორედ ამიტომ ვერიტასის სამუშაო სპეციფიკის ნაწილია. პოლიტიკური სიტუაციები ხშირად არაორდინალურობით გამოირჩევა. კარგმა პოლიტიკოსმა უნდა იცოდეს თუ რა შესთავაზო საზოგადოებას კრიზისულ სიტუაციებში. ვერიტასი ამ მიმართულებითაც დაგეხმარებათ. თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებამ ხალხებს შორის არაპირდაპირი კომუნიკაცია კიდევ უფრო გაამარტივა. პოლიტიკური აქტორები ეფექტურად უნდა იყენებდნენ სოციალურ მედიას. ჩვენ ონლაინ პლატფორმებით გავზრდით თქვენს ცნობადობას საზოგადოებაში. თუმცა ხალხთან არაპირდაპირი კომუნიკაციის გარდა მნიშვნელოვანია პირისპირი შეხვედრები. ჩვენ გთავაზობთ ინოვაციურ აქტივებს, რომელიც უზრუნველყოფს უშუალო ურთიერთობების ჩამოყალიბებას რიგით მოქალაქეებთან. საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობის გაღრმავება ყველა პოლიტიკური აქტორისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა. ჩვენ გთავაზობთ კავშირების გაძლიერებას ევროპულ ქვეყნებთან და ორგანიზაციებთან. სპიჩები, კრიზისული ვითარება, აქტივობები, საერთაშორისო ურთიერთობები.